საუბარს ვიწყებთ ქალბატონ ლელა ჯეჯელავასთან, ანალიტიკოსი გახლავთ, ეთნიკური და რელიგიური ურთიერთობების ცენტრის ხელმძღვანელი. ქალბატონ ლელას ამ პროცესის კომენტირება მათ შორის იმის გამო ვთხოვეთ, რომ ალტინფოს და განსაკუთრებით ბექა ვარდოსანიძის მიმართ გადადგმული ნაბიჯები ერთიან კონტექსტში განვიხილოთ მათ შორის საპატრიარქოსთან და საპატრიარქოს წარმომადგენლებთან ამ ჯგუფის და განსაკუთრებით ვარდოსანიძის კონფლიქტის კონტექსტშიც. ქალბატონ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თუ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ თქვენი ვერსიები, რა ხდება, პრემიერი ღარიბაშვილი ალტინფოს და ვარდოსანიძესაც მოუხსნეს თუ რა შეესაქმე? მოგესალმებით, გიორგი, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მართლა ძალიან საინტერესო პროცესების დამკვირვებლები გახლავართ, ახლა ყველანი ჩვენ. ბექა ვარდოსანიძის თემა და ზოგადად ის, რაც ეხლა ხდება კონსერვატულ ფლანგთან დაკავშირებით, მაგრამ მე ამათ უფრო უწოდებდი რუსულ პლაცდარმს, ვიდრე კონსერვატორულ თას ან პოლიტიკურ პარტიას. ხო, ეს არის ერთი მთლიანი პოლიტიკური პროცესის ნაწილი და სხვათა შორის პრემიერ ღარიბაშვილის თანამდებობიდან გადაყენებაც ბუნებრივია ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ. თუ კარგად დავაკვირდებით, ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები დაწყებული სტალინის გამოსახულებიდან და დამთავრებული ვიდრე დღემდე ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, დისკომფორტს უქმნის ეგრეთ წოდებულ პრო-რუსულ პლაცდარმს, რომელიც გახდათ ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკური საყრდენი ქვეყანაში. და პლუს რასაკვირველია ამ ყველაფერთან ეკლესია ეხლა არავისთვის უცხო არ არის, რომ ირაკლი ღარიბაშვილი გახლავთ საპატრიარქოს ფავორიტი პოლიტიკოსი, ყველაზე მეტად, ასე ვთქვათ, ნდობით აღჭურვილი და შესაბამისად ნელ-ნელა ხდება მისი როგორც პოლიტიკური ფიგურის განიარაღება და ამას საკმაოდ წარმატებით აკეთებს ბატონი ივანიშვილი. თუ კარგად დავაკვირდებით, ჩვენ პროცესში ჩართულია და საკმაოდ საინტერესოდ პარლამენტის ის ფრთა, რომელზედაც გავლენა ჰქონდა მომავალ პრემიერ-მინისტრ ბატონ კობახიძეს და შეგახსენებთ იმ წერილებს, რომელიც გამოაქვეყნა ცნობილ მოვლენებთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარემ, კომენტარებს, რომელიც ირაკლი კობახიძემ არ დაიზარა და ჩინეთიდანაც გააკეთა, ასე რომ ეს ყველაფერი არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური პროცესის ნაწილი. მე ვერ გეტყვით, რატომ აკეთებს ამას ბიძინა ივანიშვილი, არ მინდა გავასწრო მოვლენებს. მას უნდა რომ ისედაც უკვე ამ გადაადგილებებით ბოლომდე მის ხელში კონცენტრირებული ძალაუფლების შემთხვევაში ეს აქტორებიც თავის გავლენის ქვეშ გადაიყვანოს, თუ უბრალოდ მას ესენი აღარ ჭირდება, ამას დრო გვაჩვენებს, მაგრამ ერთ ვერსიას შემოგთავაზებ და მათ შორის აუცილებლად შევეხოთ საპატრიარქოსთან ამ ჯგუფების, საპატრიარქოს ნაწილთან ამ ჯგუფების კავშირს, მაგრამ რადგან ახსენეთ ბიძინა ივანიშვილი, მაინც უკვე საარჩევნო კალკულაციაც გამოდის წინაპლანზე. საარჩევნო კალკულაციის მიღმა არის რუსული გავლენები საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილი ძალიან აქტიურად ეთამაშება მოსკოვს, რუსულ სტრუქტურებს მთელი ამ წლების განმავლობაში, ალტინფო მაინც არის ის დაჯგუფება, რომელიც ღიათაც და თავიანთი საქმიანობითაც პირდაპირ ამ ხაზის გამტარი. ანუ გარკვეული გაგებით მოსკოვში კონკურენციაში ალტინფოს პატრონები შეიძლება უფრო სწორხაზოვნები იყვნენ, ვიდრე ივანიშვილის პატრონები და პარტნიორები. ანუ ამ თვალსაზრისით ივანიშვილი შეიძლება ამ ჯგუფს უკვე უყურებდეს როგორც გარკვეული საფრთხის მატარებელს აი ამ რადიკალური პრორუსული ფრთიდან. ამ შემთხვევაში მახსენდება გალკინის ბედი და ისტორია თავად რუსეთში, ხო, პუტინისთვის ერთი პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი გარკვეულ დონეზე შეიძლება ასე ითქვას. ახლა უკვე უკრაინის ფრონტზე წარმოშობილი პრობლემებისა და თავად რუსეთში შიგნით რადიკალური ფრთების მოძლიერების გამო საფრთხეთ ქცეული, რომელიც დააპატიმრა და ახლა მიუსაჯა საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი ციხეში ყოფნის. შეიძლება პარალელები ზუსტი არ იყოს, მაგრამ ასოციაციებს აჩენს.
ეს ერთი და მეორე, რადგან საარჩევნო კალკულაციას ვახსენეთ, ბარემ მკითხავ და სრულად პასუხის საშუალებას მოგცემთ. ჩვენ გვაქვს მოცემულობა, სადაც ქართულ ოცნებას ერთპარტიულად უმრავლესობის დაკომპლექტება აღარ შეუძლია. შესაბამისად, მას სჭირდება კოალიციური პარტნიორის მომზადება, შემზადება და იყო საუბარი იმაზე, რომ ასეთი შეიძლება სწორედ აი ამ ტიპის პრორუსული ელექტორალურ ბაზაზე დაყრდნობით, ასე თქვა, შეჯგუფებული ხმებით გაემზადებინა, ხო? ეს ხალხი, ანუ ალტინფო, თავად ივანიშვილისთვისაც არ არის სანდოს, საფრთხეს წარმოადგენენ. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ტაქტიკური და შეიძლება ითქვას სტრატეგიული მოკავშირეებიც არაერთხელ აღმოჩენილან, მაგრამ აქ არის ხალხის ძალა და შესაძლოა ხალხის ძალა იყოს ის ამ ნაწილზე მონადირე, მობალახე, ასე ვთქვათ, ხელოვნური აბსოლუტურად, მაგრამ მაინც წარმონაქმნი, რომელმაც ამ ტიპის ანტიდასავლური პრორუსული ხმების მობილიზება უნდა შეძლოს და ეს ვერ მოხერხდება თუ ალტიფოს მსგავსი ან თუნდაც პატრიოტთა ალიანსის მსგავსი სუბიექტები და აქტორები ამ ფრთაზე არ განეიტრალდებიან. ველი თქვენს შეხედულებებს ამ ვერსიებთან დაკავშირებით. ცხადი ამ ვერსიებს არსებობის საფუძველი ნამდვილად აქვს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს უნდა პრორუსული ველის გასუფთავება სწორედ ხალხის ძალისთვის, რომელიც მისი აზრით და არც თუ ისე უსაფუძვლოდ უფრო სერიოზულად გამოიყურება ახლა რასაკვირველია ვიდრე ალტინფო, თუმცა მე ვერ გავიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ მოსკოვში რამენაირად რომელიმე ძალისთვის ალტინფო და მორგო რაღაცნაირად ალტერნატივად განიხილებოდეს ბიძინა ივანიშვილისა, ეს გამორიცხულია, რასაკვირველია, მაგრამ აქ არის ელექტორალური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, გიორგი. ეს ამათი ელექტორალური გათვლები ამ პრორუსული პლაცდარმისა ძირითადად იდგა ეკლესიაზე. ანუ ეკლესიის, ასე ვთქვათ, თანადგომის გარეშე ესენი ელექტორალურად არაფერს არ წარმოადგენენ რეალურად. და მათი დამოკიდებულებებიც ეკლესიის მიმართ სწორედ ასეთი პრაგმატიზმით არის განპირობებული და სხვა არა მათი განსაკუთრებით სულიერების მაღალი ხარისხით ახლა ხო რომ გადავხედოთ მათ ლიდერებს და მათ კონკრეტულ ქმედებებს აქედან გამომდინარე ნახეთ როგორ ხდება ფაქტობრივად ეკლესიაც კი ამ შემთხვევაში რომელიც იძულებული გახდა რომ თავისი ქმედებები დაპირისპირებოდა იმ პოლიტიკურ ძალებს, რომელიც მისთვის საყრდენს წარმოადგენდნენ და პატრიოტთა ალიანსიც და ალტინფოც ხო ხედავთ ისეთი ურთიერთობები ჰქონდათ, რომ ამის ტრამპის წარმომადგენლობას პირდებოდნენ ხო დღეს დაკავებულ ბექავარდოსანიძეს. ანუ შესაბამისად უნდა გითხრათ, რომ ბიძინა ივანიშვილმა შეიძლება ძალიან საინტერესო სვლა გააკეთოს იმ თვალსაზრისით, ნახოთ ოღონდ ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვიტყვით, რომ ამ პრორუსულ ასე ვთქვათ ფრთასთან ერთად მან პოლიტიკური ველიდან როგორც მოთამაშე გაიყვანოს საპატრიარქო და მე ამის ნიშნებს უკვე ვხედავ და პრაგმატული თვალსაზრისით თუ და წმინდა სახელმწიფოებრივადაც გიორგი თუ კი ის ამას აპირებს, თუმცა მე არ ვიცი ჯერჯერობით გადაჭრით ვერაფერს ვერ ვიტყვი, ის იქნება ამ შემთხვევაში აბსოლუტურად მართალი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საპატრიარქო იმდენად რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა, რომ მას პატრიოტთა ალიანს დააბრალა გიორგი კანდელაკთან და ნატა ფერაძესთან ალიანსი. ანუ ასეთ უკიდურეს უგუნურობაზეც კი მოუწიათ წასვლამ, რომ ნანა კაკაბაძის ასე ვთქვათ პირით გაეჟღერებინათ ეს ვერსია, რომელიც რასაკვირველია, ზუსტად ვიცი, რომ იქ შეთანხმების გარეშე გარეთ არ გამოვიდოდა. ამიტომ ნახეთ ძალიან ბევრი მიმართულები. ჯერჯერობით ჩანს, რომ პრორუსული პლაცდარმი აშკარად დისკომფორტს განიცდის, მათ შორის საპატრიარქოთ. ნახოთ რა იქნება მომავალში. ელექტორალური თვალსაზრისით გააჩნია რა სტრატეგიას აირჩევს ბიძინა ივანიშვილი. თუ
მან უნდა რომ ითამაშოს პროდასავლური პარტიის, ასე ვთქვათ, ლიდერის როლი, რომელმაც კანდიდატის სტატუსი მოუტანა ქვეყანას, მათი გაგებით, ასეთ შემთხვევაში მას შეიძლება საერთოდაც აღარ დაჭირდეს ეს ძალები და შესაბამისად სრულად სხვა სტრატეგია აირჩიოს და მაშინ ოპოზიციას ძალიან გაუჭირდება მართალი გითხრათ აქამდე არსებული ნარატივით რუსული პრორუსული მთავრობა. ამიტომ მე ვხედავ რომ ის იცვლის ტაქტიკას. ნახოთ საინტერესო ვერსია, მადლობა მინდა გითხრათ, ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემას არაერთხელ, არა მარტო ამ გადაცემაში. დაგემშვიდობები და დამშვიდობების დროს ერთადერთი რასაც ვიტყვი და გავიხსენებ, რომ იყო მომენტები თავად ბიძინა ივანიშვილისთვის და ქართული ოცნებისთვის, როდესაც შედარებით ნეიტრალური პოზიციით საპატრიარქოსთან მათ წააგეს პირველი ტური მაგალითად საპრეზიდენტო არჩევნების და შემდეგ უკვე საპატრიარქოს და მათი მხარდამჭერების აქტიური მობილიზებით მოხერხდა მეორე ტურში გარკვეული უპირატესობის მოპოვება სალომე ზურაბიშვილისთვის ხმების და მანდატის მოსატანად. ასე რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, ტაქტიკური ზიგზაგები ყოველთვის ძალიან ძვირი უჯდებოდა ბიძინა ივანიშვილს და ნახოთ საპატრიარქო გამოვა უფრო გამარჯვებული მთელ სამ პროცესში თუ თავად ივანიშვილი. მადლობა ქალბატონო, კიდევ ერთხელ ჩვენ შეიძლება ერთს დავამატებ, თუ შეიძლება ეს საპრეზიდენტო არჩევნების წინ ჯერ კიდევ საპატრიარქოს პოზიციები იყო გაცილებით ძლიერი, ამის მერე განვითარებულმა ბევრმა მოვლენამ საპატრიარქოს პოზიციები შეასუსტა და არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი კიდე ბიძინა ივანიშვილს არ უყვარს დამარცხებულის როლში ყოფნა და ის აუცილებლად იზრუნებს იმაზე რომ გამარჯვება თუნდაც საპატრიარქოსთან მიმართებაში მოიპოვოს. მადლობა.